სომხეთის ქალაქ გიუმრიში მდებარე 102 რუსულ სამხედრო ბაზაზე განლაგებულმა მოიერიშე ავიაგამანადგურებლებმა საწვრთნელი ფრენის რაოდენობა 300-მდე გაზარდეს. ამის შესახებ ინფორმაციას ნიუ-იორკ ტაიმსი აქვეყნებს. გამოცემის ცნობით მიგ-29 ტიპის ავიაგამანადგურებლების წვრთნა რეგიონში მოსალოდნელ საბრძოლო მოქმედებებთან პირდაპირ კავშირშია. თავთიანი ყარაბაღის ირგვლივ და სომხეთ-აზერბაიჯნის საზღვარზე დაძაბულობა არ ცხრება. იქ ამდრომდე ომხრივის როლა გრძელდება. სომხეთის ტერიტორიაზე რუსული ავიაგამანადგურებლების საწვრთნელი ფრენის რაოდენობის გაზრდის შესახებ ინფორმაციას გაზეთი ნიუ-იორკ ტაიმსი აქვეყნებს. სომხეთის ტერიტორიაზე რუსული სამხედრო თვითმფრინავების საწვრთნელმა ფრენამ 20%-ით მოიმატა და საერთო ჯამში 300 გაფრენას მიაღწია. რუსეთს სომხეთის ტერიტორიაზე სამხედრო ბაზა აქვს და სისტემატურად აწვდის ამ ქვეყანას იარაღს. კვლავ დაძაბული რჩება მდგომარეობა სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე. მთელი ღამის განმავლობაში ორმხრივის როლა მიმდინარეობდა ტერტერის, აგდამის, ხოჯავენდისა და ფიზულის რაიონებთან, თუმცა მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია არ გავრცელებულა. გიუმრის ბაზაზე წვრთნების დაწყებას ადასტურებს ერევნელი პოლიტოლოგი ალექსანდრე ისკანდერიანი, თუმცა ფიქრობს, რომ რუსულ ავიაგამანადგურებლებს აზერბაიჯანთან შესაძლოა შემთხვევაში არ გამოიყენებენ. და შეეხება რუსულ სამხედრო ბაზას, გიუმრის ბაზაზე რეგულარულად იმართება სხვადასხვა ტიპის სამხედრო სწავლება და აქ მართლაც აქვთ რამდენიმე გამანადგურებელი, თუმცა ეგზოტიკურად მეჩვენება, რომ აზერბაიჯანთან ომის შემთხვევაში რუსული გამანადგურებლები გამოიყენონ. ბაქოელი პოლიტოლოგი რასიმ მუსაბეკოვი კი აცხადებს, რომ სომხეთში რუსული ავიაციის წვრთნა არა აზერბაიჯანის, არამედ დასავლეთის ირანთან დაპირისპირების ფაქტორს უკავშირდება. საბრძოლო დაზვერვითი მოქმედებები მიმდინარეობს და ყოველდღიურად არის ცნობები მსხვერპლის შესახებაც. არ შემიძლია არ დავადასტურო ისიც, რომ დაზვერვისთვის გამოიყენება უპილოტო საფრენი აპარატებიც. რაც შეეხება რუსული ავიაციის ფრენის რაოდენობის ზრდას, ამ ფაქტს პირდაპირ ვერ დაუკავშირებდი სომხეთ-აზერბაიჯანის ფრონტზე არსებულ ვითარებას. ვიტყოდი, რომ უფრო დასავლეთისა და ირანის დაპირისპირების პროექციაში უნდა განვიხილოთ. სომხეთ-აზერბაიჯანის სასაზღვრო ზოლში გართულებული მდგომარეობის შესახებ განცხადება დღეს ერევანში ეუთოს მოქმედმა თავმჯდომარემაც გააკეთა. ეიმონ გილმორმა მხარეებს ძალის გამოყენებისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდა.